მოგესალმებით მეგობრებო, ახლა გაჩვენებთ Samsung-ის კამერის კიდევ ერთ კაი და სახალისო ფუნქციას, რომელიც გამოგადგებათ მე მგონი ყველას. <laughs> ანუ ეს კაი არის ვიდეოების გადაღების დროს, როცა შენს გარშემო რამე ვიდეოს იღებ, ჩანს ხოლმე კადრში მხოლოდ ანუ ის რასაც იღებ და გინდა რომ შენც გამოჩნდე, ესე ვთქვათ. და ნუ ვიდეოში ჩანდე შენი ემოციებიც. ანუ ამ ფუნქციით გავაკეთებთ ამას, ანუ გადავიღებთ საკუთარ თავსაც და გარშემო რაც ხდება იმასაც. ეხლა კი მიყურეთ. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. ვხსნით კამერას. Сделать снимок. Фотография. Режим. Задняя камера. Сделать снимок. Кнопка. შემდეგ მარჯვნიდან მარცხნივ გადავწევთ რეჟიმებზე. Панорама. Панорама. Кнопка. Двойная запись. Кнопка. და ნახეთ двойная запись. წვები ამას. Начать запись. Кнопка. Начать запись. Кнопка. და შემდეგ დავიწყებთ ჩაწერას. Вертикальная ориентация. Выбрана стандартная клавиатура. და გამოვა ესეთი ვიდეო. Кнопка. აი ნახეთ, ამ დროს ირთვება, ანუ ფრონტალური კამერა, ანუ მთავარი კამერა და სელფის კამერა და იღებს ერთად. და ესეთი კაი ვიდეოები გამოგივათ, ანუ დააფიქსირებ აი თავსაც და იმას, რასაც იღებთ. სემი, მოდი ჩემთან. მოდი. აი, ჩემი ძაღლიც ჩანს და მეც. <laughs>